მოგესალმებით კოლეგებო. ყველა ქვეყანა იცავს თავის ინტერესებს. ჩვენ როგორც ვიცით, მხოლოდ ოპოზიციის ნაკწილი თუ სადმე ხელი მიუწვდება, ეს იქნება შიგნით და გარეთ აგინებს მართულ პარტიას და ყველაფერს რაც ხელისუფლებიდან მოდის. ეს კი ქვეყნის გინებაა. ხოლო ჩვენ ქვეყნის ინტერესებზე აქ საუბარი ზედმეტია. რაც შეეხება დიპლომატიურ კორპუსის ნაწილს, მიაჩნია, რომ მათ ჩვენზე მეტად უყვარ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ არ ვიცით, ვერ ხვდებით, რა არის კარგი, რა არის ცუდი, ვინ დავნიშნოთ, ვინ არა. ერთ შემთხვევაში ითხოვენ კონსტიტუციის შეჩერებას, მეორე შემთხვევაში კონსტიტუციას იშველიებენ. სხვა შემთხვევაში კონსტიტუციის შემცველ მემორანდუმზე გვაწერიებენ ხელს. ამ ერთობლიობას თუ დავამატებთ მოღალატეებს, არ შემეშინდება ეს სიტყვა თქვა. შედეგად, რაც მივიღეთ 2008 წელს, ყველამ კარგად ნახეთ. სამწუხაროა ის, რომ ეს ჩვენი ისტორია არამხოლოდ ჩვენ, არამედ ჩვენმა მეგობარმა ქვეყანამ ვერ გაიზიარა და ჩვენზე უარეს დღეში არიან. უკრაინა ყველამ გაწირა, ვინც გუშინ მის დასაცავად საუბრობდა, ის დღეს იქ კიევში არ არის. აქ მე საქართველო არ ამაქვს ხელმძღვანელობაში. მანამდე კი ყველაფერი გააკეთა, რომ შეერაღებინა მთელი უკრაინა. იქამდე მივიდა საქმე, რომ უკრაინაში ასანთის ანთება გახდა საშიში. შედეგად, ათასობითი ხალხი, უდანაშაულო მოხუცები, ქალები, ბავშვები შეიძლება დაიხოცოს და განადგურდეს. აქ მე მაშინ მახსენდება ჩვენი ისტორია, ჭუბერი, საკენი, აფხაზეთი. განადგურდება მთელი ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენი მამებისა და ბაბუების სახელით არის აშენებული. უკრაინის ტერიტორია გარდაიქცა სამხედრო პოლიგონად. ინფრასტრუქტურის აღსადგენად კი უკრაინას მოუწევს ვალებში ჩავარდნა. ეს კი გარკვეული წრეების ინტერესებში შედის და გეგმის ნაწილია. ვინც სადამდე მიიყვანა უკრაინა, ისი უკვე, როგორც გითხარით, კიევში არ არიან. მსოფლიოში ბოლო პერიოდში ელვისის სწრაფით იცვლება ყველაფერი. მიმდინარეობს ახალ წესწყობილების ჩამოყალიბება. აი რა განაცხადა მაკრონმა შულცმა, სხვაზე არ ვისაუბრებ. ნატო სტრატეგია რეგულარულად უნდა გადაიხედოს. რას ნიშნავს ეს? რადომ არ იყო ამაზე საუბარი გასული წლის ოქტომბერში და ნოემბერში? ვის ხარჯზე იქნება ეს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უკრაინისა და მისი მეგობარი ქვეყნების ხარჯზე. ხოლო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ საქმეს ჩვენზე უკეთ ვერავინ ვერ გააკეთებს. ვერც ერთი შრომოვანი საქართველოს ინტერესებს ისე ვერ დაიცავს, როგორც საქართველოს ხელისუფალი. როგორ შეიძლება საქართველოზე მეტი იცოდეს შრომოვანმა, რა არის აფხაზეთი, ქართლი, თბილისი, ქვემო ქართლი? კვლავ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, პრაგმატურად შევხედოთ რეალობას. დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. მთელი ევროპა დიალოგის რეჟიმშია. მახსენდება 2014 წელი მარგველაშვილ რო შესთავაზე შეხვედრა, მან შეუთვალა მეგობრებს დაველაპარაკებიო. ნაკლად იმისა, რომ დალაპარაკებოდა, მერე მეგობრებისთვის მოეყოლა რა შედეგები იყო. დღეს ჩვენზე არანაკლებადა უკრაინა დაპირისპირებული რუსეთთან, მაგრამ დიპლომატიური ურთიერთობა არ გაუწყვეტია. კი აქვს იაპონიას ტერიტორიული პრეტენზიები რუსეთთან, მაგრამ მათ არც არჩევნები დაუკეტია და არც დიალოგზე უთქვამთ ვარი. რა გჭირს ისეთი? განსაკუთრებული ვარ თუ რა? რატომ არ რა გვაქვს ისეთი უმნიშვნელოვანესი? თუ არადა ეს ისეთ მდგომარეობაშია მთელი მსოფლიო და ჩვენ ვართ გაჩუმებული. გადავდგათ რაღაც ნაწილზე. კვლავ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ საქმეს ვერავინ ვერ გააკეთებს. გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, ნახოთ გამოსავალი. დიდი მადლობა.